15-ზე მეტმა ავტორმა და ჟიურის სამმა წევრმა უკვე დატოვა ლიტერატურული პრემია ლიტერა. ამასთან დაკავშირებით ერთობლივ განცხადებას ავრცელებს ქართველ მწერალთა გაერთიანება პენცენტრი. ისინი მოუწოდებენ კულტურის მინისტრთა წულუკიანს დაუყოვნებლივ დაითხოვოს მის მიერ დანიშნული ჟიურის წევრი. მე წაკითხავთ ამ განცხადების ნაწილს. მოუწოდებთ თეა წულუკიანს დაუყოვნებლივ გაიწვიოს მის მიერ დანიშნული ლიტერას ჟიურის წევრი, შეწყვიტოს მისთვის სრულიად უცხო სფეროში ცენზურის დაწესების მცდელობა და მწერლების პარტმუშაკებით ქცევაზე ოცნება. ჩვენ ქართველი მწერლები, მთარგმნელები, ლიტერატურული მცოდნეები, კრიტიკოსები, გამომცემლები ერთმანეთისგან განსხვავებული პოლიტიკური შეხედულებების მიუხედავად ამ საკითხში ერთიანი ვართ და ვიქნებით. ჩვენ არ დავუშვებთ ქართულ მწერლობაზე პარტიული კონტროლის დაწესებას. ამ განცხადებას ხელს აწერს 79-ამდე მწერალი და ლიტერატურად მცოდნე და განცხადება განახლებადია. 2015 წელს დაარსდა პრემია ლიტერა კულტურის სამინისტროს და მწერალთა სახლის მიერ. აღსანიშნავია ის, რომ თავდაპირველად თავიანთი საკონკურსო ნამუშევრები გაიტანეს იმ წევრებმა, რომლებმაც პროტესტი გამოხატეს კონკრეტულად თეატრულოკიანთან მიმართებით, თუმცა მოგვიანებით მასობრივი პროტესტი დაიწყო მას შემდეგ, რაც ცნობილი გახდა, რომ კულტურის სამინისტროს წარმომადგენელი გახდებოდა ჟიურის წევრი და უკვე სხვა წევრებმაც დაიწყეს პროტესტის გამოთქმა. ერთ-ერთი იყო ჯაბა ზარქუა, რომელმაც გამოაქვეყნა სტატუსი ამის თაობაზე. აქამდე თავს ვიკავებდი ლიტერატურული კონკურსის ლიტერას ბოიკოტირებისგან, რადგან მინისტრისადმი ჩემი უკიდურესად ნეგატიური განწყობის მიუხედავად ასეთი კონკურსის არსებობის ფორმა მომწონდა, თუმცა მას შემდეგ, რაც ქალბატონმა მინისტრმა ჟიურში დასვა თავისი წარმომადგენელი ძველ კეთილ საბჭოთა სტილში და ამით ცხადი გახადა პრემიის ლაურეატებით მისი პირადი დაინტერესება. გარდა ამისა, კიდევ ერთ-ერთი ნომინანტი ეკა ქევანიშვილი წერს: ბოდიში ასე არ გამოვა, 4 შერჩეული, მაგრამ ერთი ზემოდან დანიშნული ჟიურის წევრი ძალიან უსიამოვნოა და საშიში. ბოლომდე ვიკავე თავი რამდენიმე არგუმენტით ლიტერას გულშემატკივრობით, მაგრამ არა, მეც ვხსნი კონკურსიდან ჩემს წიგნს, აღნიშნავს მწერალი. გარდა ამისა, ჟიურის წევრებმაც დატოვეს უკვე თავიანთი პოზიციები. ერთ-ერთი მათგანი არის ოქტაი ქაზუმოვი. მწერალთა სახლი საფრთხის ქვეშაა და იმედი მაქვს ყველა მოპროტესტე მის დასაცავად, მის კიბეებზე გაათენ დააღამებს ისეთივე მონდომებით, როგორც ახლა იბრძვის სამართლიანად. და ასევე რეზო თაბუკაშვილიც აღარ მიიღებს მონაწილეობას კონკურსში. პირველად ვიყავი ჟიურიში, ავტორი აღარ დარჩა და ბურთი სათამაშოდ მოედანზე. მათ შეხედულებას პროტესტისას თავად გაგაცნობენ. ვტოვებ ჟიურის წევრობას და კიდევ ერთხელ ამისრულდა ყოველგვარ ლიტერატურულ კონკურსებში მონაწილეობის სურვილი, წერს რეზო თაბუკაშვილი. თეა წულუკიანს ოფიციალური კომენტარი ამასთან დაკავშირებით ჯერჯერობით არ გაუკეთებია, თუმცა გამოცემა პუბლიკასთან კულტურის სამინისტროს საზოგადოების ურთიერთობის სამსახური აღნიშნავს, რომ მათ ისინი არ არიან ვალდებულები განმარტონ თუ რატომ დანიშნეს თავიანთი წარმომადგენელი ჟიურიში.